Parlamentu 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა გრძელდება დოკუმენტი ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაულიძემ ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე წარადგინა. კომიტეტმა ბიუჯეტის პროექტს მხარი დაუჭირა 2024 წელს საქართველოს ნაერთი ბიუჯეტი 27 მილიარდ 800 მილიონი ლარი იქნება. პროექტის მიხედვით მომავალი წლის ბიუჯეტში პრიორიტეტულია ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების მიმართულება. მთავარი ფინანსური დოკუმენტის პირველ ადვერსეი ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება 870 მილიონი ლარი იმატებს. იზრდება სები ასევე მასშტაბებლებების ხელფასები და საჯარო მოხელეების ანაზღაურება 2024 წლის ბიუჯეტი 5.2%-იან ეკონომიკურ ზრდაზეა დაგეგმილი მთავრობის გათვლებით მომავალ წელს ქვეყანაში ინფლაცია საშუალოდ 2.8%-ი იქნება. ფაქტორია ბიუჯეტის მესამე წემეტი სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება შესაბამისად გათვალისწინებულია თითქმის 5 მილიარდ 600 მილიონი ლარი სოციალური დაცვის პროგრამებზე და დაახლოებით 1.700 მილიონი ლარი უკვე ჯანდაცვის ნაწილზე. დამატებითი დაფინანსების ფარგლებში გათვალისწინებულია პენსიის და როგორც ასაკოვან პასიერებზე, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ნაწილზე 50 ლარით, ნაწილზე 20 ლარით ხდება პენსიის და ასევე გათვალისწინებულია სოციალური დახმარების ფარგლებში ბავშვთა ის დახმარების სრული წლის დაფინანსება, რომელიც წელს უკვე კიდე ერთხელ 50 ლარით გაიზარდა. სხვა მიმართულებებით ჯანდაცვის ნაწილში არის მნიშვნელოვანი ის, რომ ბავშვთა ონკოლოგიის ნაწილი, რა თქმა უნდა, სრულად არის გათვალისწინებული 2024 წლის ბიუჯეტში. მნიშვნელოვანია, რომ იზრდება საყოველთაო ჯანდაცვის დაფინანსება, ასევე მნიშვნელოვანია, რომ იზრდება განკუთვნილი თანხები დევნილებისთვის და მათ სახლების დაკმაყოფილებაზე. აღსანიშნავია, რომ კომიტეტზე გამოითქვა შენიშვნები სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის დემოგრაფიით, საყოველთაო ჯანდაცვის დაფინანსებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ვარიანტამდე ეს ყველაფერი გაითვალისწინებს ამას თავრობა და საბოლოო ვარიანტში ჯანდაცვის კომიტეტის წევრები მხარს დაუჭერთ ამ ბიუჯეტს.